თვითმმართველობების გაძლიერებისა და დეცენტრალიზაციის სტრატეგიის განხორციელებისკენ ქვეყნის მასშტაბით USAID-ის მხარდაჭერით ახალი პროგრამა დაიწყება, რომელიც მუნიციპალიტეტებს თავიანთი საქმიანობის ეფექტურად წარმართვის შანსს მისცემს და ადგილებზე ეკონომიკური საქმიანობის დაწყების პერსპექტივებს გააჩენს. მინისტრის მოადგილემ მზია გიორგობიანმა ძლიერი თვითმმართველობის ერთ-ერთ პრეცედენტად მუნიციპალიტეტების მიერ უკრაინელი ხალხის მხარდაჭერა მიიჩნია. აღსანიშნავია, რომ აღნიშნული ჰუმანიტარული პროექტის მიხედვით საომარ მდგომარეობაში მყოფ ქვეყანაში დახმარება ზესტაფონიდან არაერთხელ გაიგზავნა. Რა შესაძლებლობა ჰქონდა, რომ ახალი პროექტი დაწყებულიყო, რომელიც USAID-ის მხარდაჭერით განხორციელდება და უშუალოდ მიმართული არის ადგილობრივი თვითმმართველობების გაძლიერებაზე და მთავრობის მიერ გაცხადებულ დეცენტრალიზაციის სტრატეგიის განხორციელებაზე. მნიშვნელოვანი არის, რომ ის მუნიციპალიტეტები, რომლებიც ჩართული იქნება პირდაპირ ან არაპირდაპირ, მიექნება შესაძლებლობა როგორც მათი ყოველდღიური საქმიანობის განხორციელებაში მხარდაჭერის, ასევე ახალი სერვისების, დღეს არსებული სერვისების განვითარებასთან მიმართებაში, რომელიც მნიშვნელოვანი არის უშუალოდ ყოველი მოქალაქისათვის, როგორც სერვისების მიღების თვალსაზრისით, ასევე მნიშვნელოვანი არის ადგილზე ეკონომიკური საქმიანობის დაწყებასთან მიმართებაში. ვფიქრობ, რომ ის მუნიციპალიტეტები, რომლებიც ჩართული იქნებიან მათად აქტიურები ყოველდღიურ საქმიანობაში, მეტი მოქალაქეების ჩართულობაში ყოველდღიურ საქმიანობაში და იმ ინსტრუმენტების გამოყენებაში, რომელიც მნიშვნელოვანი არის ჩვენი ყოველდღიური საქმიანობისათვის და მუნიციპალიტეტების სიძლიერისა და რეგიონების განვითარებისათვის. 22 minimum of 22 municipalities where we will work. ჩემთვის დიდი პატივია, რომ აქ ვიმყოფები. საინტერესოა, რომ ჩვენი პარტნიორობით ადგილობრივ დონეზე განხორციელდეს ეს პროგრამა, რომელიც ამ ეტაპზე 22 მუნიციპალიტეტში განხორციელდება. ჩვენი პრიორიტეტები სხვადასხვაა, მათ შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანია ინვესტიციების მოზიდვა, რომელიც ხელს შეუწყობს მართველობას გახდეს უფრო ანგარიშვალდებული, გამჭვირვალე და გადაწყვეტილების მიღების პროცესში ჩართოს მოსახლეობა. And the ability of a local government in partnership with its citizens, that is that strong social contract.